სტიქიის შედეგად დაზარალებულთა დასახმარებლად შეგროვებული პროდუქტი, ტანსაცმელი და პირველადი მოხმარების ნივთები ახალციხიდან თბილისის მიმართულებით დილით სატვირთო ავტომანქანით გაიგზავნა. ხელისუფლების წარმომადგენლები ორგანიზაციებს, ბიზნესმენებსა და ადგილობრივ მოსახლეობას აქტიურობისაკენ მოუწოდებენ. ჩვენ მოუწოდეთ მოქალაქეებს, რომ თავიანთი თავი დაეფიქსირებინათ და დახმარების ხელი გამოეწოდათ. ხედავთ აქ რაც მოვიდა. ძალიან ბევრი მოქალაქე გამოეხმარა, ზოგმა მოიტანა ნივთები, ზოგმა მოიტანა საჭმელი, სასმელი. ბევრმა ფულადი დახმარება გააკეთა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ყველას მადლობას ვუხდი, ვინც გვერდში დაუდგა ჩვენ გაჭირებულ ადამიანებს. ჩვენი მოსახლეობა მთლიანად ხარში უდგას თბილისის მერიას და იმ ოჯახებს, ვინც დაზარალდნენ, არის მოსახლეობიდან შეგროვდა პროდუქტები, რომელსაც დღეს ვაგზავნით ჩვენ თბილისში და ასევე ჩვენ მზად არის და მოსახლეობის მზადყოფნას გამოთქვას, თუ საჭირო არის ცოცხალი ძალით დაეხმარება მოსახლეობას. სტიქიის შედეგად დაზარალებულთა დასახმარებლად აქციაში ბაგა-ბაღების ჩაერთვნენ. მათ პირველადი მოხმარების ნივთები, პროდუქტი და ტანსაცმელი ახალციხის ადმინისტრაციულ შენობაში მიიტანეს. ნივთებს დაზარალებულებს 17 ივნისს გაუგზავნიან. როდესაც ეს ტრაგედია მოხდა, მეორე დღიდანვე ჩვენ ყველას თითოეულ ადამიანს გაგვიჩნდა სურვილი დახმარების და საშუალება მოგვეცა, რომ ჩვენ ეს მცირედი წვლილი შეგვეტანა იმ ადამიანების დასახმარებლად, რომლებსაც დღეს ასე ძალიან უჭირთ. გავაკეთეთ ორგანიზება და პროდუქტის სახით დავეხმარეთ დაზარალებულებს. მე ვფიქრობ, ეს დიდი მისია გააკეთო ესეთი საქმე, რადგან ისინი თვალთ ისე დარჩნენ უსახლკაროდ და ხო ხალხს მოუწოდებ, რომ ვისაც კი რამის საშუალებაც ექნებათ, იმით დაეხმარონ და მიეწოდონ მათ თუნდაც მცირე, იმიტომ რომ მათთვის ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია ამ დროისათვის. ნივთების შეგროვების გარდა ახალციხის მერიამ საბანკო ანგარიში გახსნა, სადაც ამ დროისათვის 2500 ლარამდეა ჩარიცხული. ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში კი თანამშრომლებმა 1500 ლარამდე შეაგროვეს. ადგილობრივ ხელისუფლებაში ამბობენ, რომ რამდენიმე დღეში თანხას დაზარალებულთა სახელზე გახსნილ ანგარიშის ნომერზე ჩარიცხავენ. ამ დროისათვის გვაქვს 2500 ლარამდე, მოსახლეობის ნაკადი არ წყდება, ისევ მოდიან, მოაქვს ფულადი დახმარება, სურსათი. ხვალაც გვექნება, გაგრძელდება ეს პროცესი. ჯერ არ გადარიცხულა, ისევ გვინდა ცოტა მეტი იმას აქვს შევაგროვოთ და მერე გადაირიცხება ფონდში. ახალციხის ადმინისტრაციულ შენობაში ამბობენ, რომ დაზარალებულთა დახმარება მანამდე გაგრძელდება, სანამ თბილისში სტიქიის შედეგად უსახლკაროდ დარჩენილი მოსახლეობის თავშესაფრით უზრუნველყოფა არ მოხდება.